çala giriyor. Ama çanda sen de gitme sana gitme gitme diyor. Onun da çanda sonunda. Ჩვენ პერიოდში ეს არის იგივე სპერ თუ არ ამ სკვერის მოვლაპატრონობაში თბილისის მერიამ 2016 წელს გადაიხადა 100,000-ობით ლარი და იმის ნაცვლად, რომ კომპანიისთვის დაეკისრებინათ აი ამ გაუბედურებული სკვერის აღდგენა, 2017 წელს კიდევ 133,000 გამოიყო ქალაქის ბიუჯეტიდან ამ სკვერის რეაბილიტაციისთვის. ეს არის გაფლანგვა, ეს არის კორუფციის ერთ-ერთი სახე. მოვითხოვ დაინტერესდეს პროკურატურა, რატომ გაიფლანგა ამდენი თანხა და რატომ არის დღემდე განადგურებული ეს კიდევ იმეორებ ევროპაში აღიარებული ერთ-ერთი ულამაზესი ვერტიკალური სკვერი. 50 წელია აქ ცხოვრობდა ძლივს გვეღირსა, მეტროსთან გალამაზება, ტურისტები მოდიოდნენ, იღებდნენ სურათებს, სილამაზე იყო, რა ხდება? ხალხო ვერ გამიგია ეს ხეების ამოთხრა გადარგვაში ფულია და იხარჯება ამდენი, ამის მიხედოს რა უნდა, ხომ არ შეიძლება ბოლოს და ბოლოს რაღაცა. ხო უნდა გაკეთდეს გულია სატკენი მოვდივარ და გამხმარხებს ქემაინც ჩამოასუფთავონ და დარჩეს ჩამოსუფთავებული.